ძალიან დიდი რაოდენობის ფული. ეს სამი წამი მნიშვნელოვანია YouTube-ზე და მაგიტო ამ ფრაზას ვიტყვი ხოლმე, ნუ რაღაცა რაც შეეხება ჩვენ უკან ახალ სტუდიას და უგემრიელეს ლამაზ ფერებს. ეს არაფერ შუაში არ არის იმასთან, რომ დღეს ჩავწერთ დარტს. დარტსში ბევრი ეცადა ფულის წაღებას აქედან, მაგრამ ვერავინ ვერ წაიღო. და დღეს ცოცხალი ლეგენდები ეცდებიან, რომ ფული წეიღონ აქედან. თედო და ნუკია ეცდებიან ფულის წაღებას ჭამაში. მეტრი, 1.20 მეტრი. ვერანაირად გამორიცხულია, იმიტომ რომ ძია აქ არის, მშიერი სამი დღეა. ეგენი კი არა, იმხელა ხალხი ყოფილა, იმათ ვერ წაუღიათ ფული, ესენი გამორიცხულია. თუმცაღა ჩვენ ეხა ერთი წყაპით გაჩნდებიან სტუდიაში, ეს ვითომ პატარა ის არის ტრიუკი, რომ ოპ და ესეთი პატარა რატო სუკრავ ბიჭო, პატარა გადაყვანა ის ხელი. დავაი. აი ეს პატარა ტრიუკი რომ აქ გავიჩინეთ. გამარჯობათ ბიჭებო, თედო, ნუკია, მოგესალმებით. თავიდანვე გაგვაფრთხილეს, რომ უძნელური სიტყვები არ იყოს და დღეს გადაცემა იქნება ყოველგვარი ცენზურის დარღვევის გარეშე. როგორ ბრძანდებით? მშვენივრად, მადლობა მოწვევისთვის. ჯერ მე გეკითხები ბიჭო. თავად მიბიძგებს რო დაიღე. დღეს არის 1000 ლარი მოგებულ გუნდზე რა. კი ბატონო. ქეშად თან, ხო ქეშად? დიახ, ქეშად. ქეშად არის 1000 ლარი. კი, ჩვენც მაგიტომ მოვედით, რომ ეს არანაირი ჩარიცხვა არ არის. შეწირვა ეძღვნება. ჩვენ ჩვენს ბუმ ოპერატორს, ვისაც მისაცემი გვაქვს. ბუხრა დიდი ბოდიში ძმაო, რომ ეს თანხა დღეს აქედან ვერ წამოვა, იმიტომ რომ ცარიელი კუჭით. წამოვა. მოკლედ თამაშის წესები იცით? ვინც არ ვუყურებთ. თამაშის ბოლომდე უნდა შეჭამოთ რაც გიდევთ. რა შეგიძლია გადაამოწმოთ. და ვინ გამარჯვებული როგორ ვლინდება? ვინც დაეცემა პირველი. ვინც ვეღარ შეჭამს, რა გუნდი რომელიც ვეღარ შეჭამს, არის ნახე, ისეთ ხალხს მოუგე შენ. არა, სტრატეგიულად უნდა ითამაშო. ნახე, შენთან მაქვს შემოთავაზება ესეთი. გუშინ რო გითხარი რომ თედო და ნუკიას მოწვევა მინდა თქო, ეგეთი რაღაცა გააჟღერე შენ რომ მარტოც მოუგებო რა. ხო, ც. ეხა მაქვს ესეთი შემოთავაზება შენთან. რასაც გაარტყავ, ოღონდ მეც ვესვრი ხოლმე, მეც რას გაარტყავ. შენ ჭამ და იქამდე თუ მოუგებ, მოკლედ თანხა ჩემი არის რა. ჩემ გარეშე თუ მოუგებ. თუ დახმარება დაგჭირდება მერე ჩემი. უკვე იყოფა შენზე? როგორც კი დაგენძრევა და დახმარება დაგჭირდება, ჩემზეც გაიყოფა. დავაი, მიდი. ანუ ეგრე გამოდის შენ დასვენებული შედი. რა გინდა ჩვენ გვაქვს? ნუ რა შენც გააკეთე ეგრე, მიდი, ნუკია ვიუგდე. თანმიმდევრობა შეიცვლება ჭამ იმის. გაწყობს აი ეგ? დავაი. რაღაცეებს შევჭამ, არ ინერვიულებ. პირველი ვინ ეს ფსიქოლოგიურად გვტეხა. პირველი და მიდი ისროლეთ, დაგითმობთ. იმას ხო გაგვტეხეს, მიდი უკვე გატყობ. მიდი, პირველი თქვენ დაიწყეთ. ეხა მოდი მე მივაწვეთ რა გაგისწორ. ხო, წამოიღებ არ უნდა დავიტოვო. არა, გადარჩა, გადარჩა. აი გატეხვა როგორ უნდა, იცი ნახე თვალებს ხო ჭამ. კამერაში ბიჭო. რა გინდა, ნუკი, რა გინდა ძმაო? რა ბიჭო, სასმელი რა მე ტავზე სასმელი. არც რა ძალიან არაფერი არ არის. აა, მოიცა, სტოპ, სტოპ, სტოპ. ერთი წესი დაგვავიწყდა. ხუთი აცილების შემთხვევაში, ხუთ ჯერ თუ აცილებთ, ჩვენზე გადმოდის სროლა, ოღონდ ჩვენ რასაც გავარტყავთ, იმას ჭამთ თქვენ. თქვენ შეჭამთ იმას. ანუ სამი აცილება დაგვრჩათ ეხლა რა. აა, სამი. მიდი ჯერ ისროლეთ შენ. დავაი. იქნება კაროჩე, ვაწვევი. სამი არა, ხო, სამი. ვაწვევი სასმელს. უკვე ვა, ბოლტის შანთა. აქვე ბოლტის შანთაზე მინდა ვთქვა, რომ ბოლტზე აქცია ორშაბათამდე 31%-იანი ფასდაკლება აბსოლუტურად ყველა მომხმარებელს. თუ პრომოკოდში ჩაწერთ Bolt Food 31. ძალიან მარტივია. Bolt Food 31 გრაფიკულად ამოვა, აი აქ არის და აიღეთ, ჩაწერეთ გამოძახების დროს პრომოკოდში და 31%-იანი ფასდაკლება გიქნებათ აბსოლუტურად ყველა. მადლობა ბოლტს ამისთვის, ჩვენი ბოლტი, ჩვენი გოლტი. ასევე მინდა უცებ სანამ ბიჭები აგონია შენ და რა გვალაპარაკე ჩვენ. არა, რა გინდა? ცოტი ფული ვიშოვო შენ. აა, მიდი, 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 მიდი ძმაო, მიდი. მოიცა ერთ წამი, მახარ, მახარ. აა! ცოტა ხანი გაჩერდი. ადამიანები მოვიდნენ რომ გახსენონ თავისი ახალი არხი. გამოიწყრან. რომელიც ადამიანები რომ გამოიწყრან რა. ბუხრას გამო კი არ მოსროლავთ იქ. მიდი. ახალი არხი, რომელსაც ქვია ცოცხალი ლეგენდები. ლეგენდები. სადაც ჩვენც იყავით ძმაო. ვიყავ რა. კამერა ქონდა მახარას. ძალიან საინტერესო იყო მაგ. მოკლედ ხო ეგ არის ეხლა დავიწყეთ, ანუ ეს იქნება რაღაც პატარა რეკლამები და პლუს ეხლა ახალი პოდკასტიც იწყება და ერთი საინტერესო ის რაღაცნაირად ვიწყებთ. არხი შეემატება YouTube რაღაცნაირად ერთ არხზე იწყებთ, ხო? კი, ერთ არხზე იქნება ცოცხალი ლეგენდები. შენ განუთხარი დამაჯერებლად ჭირს გამოწერის. ასე. ცოცხალი ლეგენდები გამოიწერეთ მეგობრებო და როგორც იცით, ახ შენ ბიჭო, ჩანგალი დაგჭირდება, მაგრამ რა შეგიძლიათ ეგ პრომოკოდი არ ჩაწეროთ. ჩემ აი რეკლამას უკეთებთ და რა აი როგორ ამოასხამე. რა. რა, ცუდია? ნუ ეს დავიწყოთ ნელ-ნელა რა. ხო, არა, არ გეჩქარებათ არსად. ეს ხო შეგვიძლია. მადლობა, მადლობა. დროზე არ არის რა. აჩიკო, რას გავარ? მესმის. მაიცა შეჩემა ერთ წუთი ეხლა ყლეობები არ გაარტყა. დავით, რეგზე ვართ ხო? ყლეობებს არ გაარტყა ერთი წუთი. მე მაინც არ ვჭამდი ყლეზე არ რიგია. აა, ბიჭო, რა პუნქტი არის? არა, რა მოხდა, რას გაარტყა? არაფერი, აუ. შენ ხო, სულ შენ ვერ გაარტყი. აცილე. ეხლა მე ვისვი. რა მიშ, არა, ყლეობას აკეთებ შენ ჩემა და რა მნიშვნელობა აქვს კაცო. კოკა-კოლას უნდა გავარ. ბიჭო, გაზეთილი. ვაიმე, კოკო-კოლას დავმიზდე, აი მანდ. პურის განძასაც რა შეიძლება მოხდეს? ხიზილალა შეჩემა. ო, ხიზილალა კაია. ო, არ არის, არ არის ყველა. არ არის მაო. ეხა? ეგ არის. ეხა? მარიამ, მოიტა? არა, არა, რა. მე აუ, იმათ ისე. ნუ ყრით, მეგობრებო, საჭმელი მოხდა, მოხდა. მოიტა? ჩემო ერთადერთო მიდი იქ ბიჭო, გდია ერთსა და გაითხვება მაგიდა ნუ კი. აა, დღეს ერთი მოიცა, ერთი წესი უნდა დავამატო რა. წინა ვიდეოებში ხშირად ხდებოდა ხოლმე მაიმუნობა რა, ანუ რაღა ბოლომდე არ ჭამა რაღაცეების. დღევანდელ გადაცემაში რაც მოვა ყველაფერს ვჭამთ ბოლომდე. ანუ ის არ მოსულა რომ ცოტა რაღაც კომბოსტო ნახევარი და გადავაგდე და ბიჭო, სწრაფად შეჭამა. ბოლომდე უნდა შეიჭამოს ყველაფერი. სწრაფად რო ვჭამო, რა პონტია ბიჭო. და ერთი მინიშნება მაქვს კიდე რა. ეხლა თავიდან დაიწყო წრე და მაგას ვიტყვი. სტეიკი მარტო მე რო არ ვიცოდე და ყველამ რო იცოდეს რა. სტეიკი არის ძალიან მაღალი ხარისხის. ნუ კარგი. ნუ პროსტა ცივი, მაგრამ ძალიან მაღალი ხარისხის. ხო, კარგი. აწი თქვენ კოკა-კოლას თუ გარტყავთ. ბიჭო, ესე არაფერი ანუ დაცემით არ დაეცეთ რა. კოკა-კოლა არ მოგვიწურა, იმას აღარ უნდა ესროლა, რა შენ ესვრი თუ მე? ესროლა შენ. აი პოპკორნ. ვახ. აუ გადაეჩით ჩემი აუ. კვერცხი. არა, არა, კვერცხია. მარიამ, მარიამ, ნახე, ხო, ხო, აა აა ფაკ. რაც მაუნდა ესე ჩემ. ნამდვილია. აუ, აჰა, ისროლეთ მანამდე. არ და რა ბობოლა კვერცხები. ბიჭო, ძალიან ბევრი პორციებს, ანუ ბიჭო, მარტო ამას რო არა, მივიღებ პორციების შეცევა იმაში, ან მალე დაიხო. რატო ნერვიულობ და მაშინ? არა, შეჩემა, მეცოდე აუ რა ყლეობა აქვს. გეტყვი პორციებზე რა ხდება. დაფაზე არ მაქვს დიდი პორციები არაფერი. შეხედე, არაფერი დიდი ეს დიდი არ არის შეჩემა. და მაგიტო ბოლტის ჩანთებში დავდე მარტო ჩავდე დიდი პორცია. არ გამომართლა. დიდი არ გაგიმართლათ. ბოლტის ჩანთაში შიდო დიდი პორცია. იგე დაეცე. სხვაც არის ეს? ეხლა პოპკორნი. ერთი არის კიდე ბოლტის ჩანთა კი. ამათი მიეცმებს. და იმაშიც იგივეა პატარა პორცია. დიდი პორცია არის იმაშიც. იგი. იგივე არა, რა თქმა უნდა, სხვა კერზე. აი გადაიღეთ ედო. მეც ჩვენი ჯერია? გადაიღე და ის წაიღე, რაც არის რა. წავიღო? წაიღო. ხადაო? ბიჭო, ცოდვები არის. ძალიან ბევრი. ნახე რა ცოდვები არის. შეხედი დაფას ერთ წამი რა, რაზე უნდა დაერხეთ? აუ მართლა რაზე უნდა იდი ნახვი ჭამე შენ ესოლო შენ. მე ვესვრი. აუ სად გადარჩი? მე შევჭამ. არა, ჯარიმა არ არის ეხლა, მაგრამ სტეიკი, მარე. აუ, შე, ამას შეხვდა 300 ლარიანი სტეიკი. 300 რე შეჩე. ბიჭო, ყლეობა რა იმაში გასტრონომში შევედი რა და მეთქი ყველაზე იაფიანი სტეიკი რო შემიწვა წასაღებად მეთქი და აი რა უნდა ყოფილიყო ყველაზე იაფიანი. 300 ლარი დავტოვე. მაგას ყლეობაში ისვრი ფულს მეთქი. აბა ნახე იცი მოვი. 300 ლარი? მე ხო 300. არა. 300 ლარი ღის სტეიკი. აუ და 300 ვარში გედო? ესა? გაფუჭებული. აი, აუ, კაი ყლეობაში. 300 ლარიანი ბოტასი მენენება ხოლმე. რა? აბა. აუ, არა, თან როგორი მედიუმია ცოტა გამოსიჯე რა. მართლა. მაინტერესებს პროსტა. კაია? სისხლიანია ანუ იმაში წესები არ იცვლება რა, რაც გითხარი იგივენაირად გაგზავდება. აუ, რა ვიცი, მე აღარც გადაცემის ჩაწერა მინდა რა. აუ, ელენა. აი, ბახი წასვიდა ესე მაგ. მე აუ 300 ლარიანი სტეიკი როგორ რა? კონდიცია. აჰა, თეთრი იმენა შენია. მე ძალიან ბევრი აღარ შემილია ჩემა ეხა ცოტა მომეკლა. კაი, უჯიგროთ რა. რაღაც აზრი არ მინდა. არ მინდა, უკვე მაგაზე ჯიგრობა წეთში აღარ მინდა. აა, მოტა იქნება და თავის. აა, მახარ. კი, მე. რა არ ვიცი. მნიშვნელოვანი ინფორმაცია გამოგრჩა. პოკაჰონტასი. აი ერთ წამი არ სარო! აქ ვინმე ხო არ ეგონა ჩემ ქვევი. ეს მეტი აღარ არის? არა. კაია. ჩვენი თვალის სპონსორზე მინდა ერთმანეთს ვიტყვით, ეს არის ბეცონ სპორტი. დაფორმულირდა. ბეცონ სპორტი არის რებრენდინგი მოხდა. ბეცონ სპორტი არის ჯოკა ჰუნიო ბეცონ სპორტი არის გლობალური ბრენდი, რომელიც ევროპოპი გახდა ბეცონ სპორტის ნაწილი დღეიდან. აი ეს თუ 300. რომელიც სპონსორია ინტერის და ბოკა ჰუნიორსის და ბევრი მოკლედ დიდი გუნდის და ჩვენც გავხდით, მახარაც გახდა ავწარეთ მაგ სპორტული დიდი ოჯახის ნაწილი. მადლობა ბეცონ სპორტი მე ჩვენც როა? ამდენი არ მიჭა მე ერთი აი. არა, იმათ მოგაყოლა. რა გინდა? კიტრი. კიტრი, დიდი კიტრი. აი ეს ხან ხვეპლით ამ. რა გაარტყა? შოკოლადი, ძალიან შოკოლადი კაია. ფეხი წარსული შოკოლადზე გავიგე. აი, კაია. ო, აი დავბრუნდი ძმაო. მოდი ერთი ხობის. რა, გეხვეწები. ძალიან. ბევრი ალბათ. Red Bull-ი იქ ძალიან კაი გასარტყავი. ნახე, მისტერი ბოქსია და ის. აი, ცოტა დააყოვნე ჩემ. ბიჭო, მისტერი ბოქსებში არის ფული ისე, რო იცოდეთ. რაში? C. C, ფულის. მისტერი ბოქსი. რამდენ ხუთშია ფული? არა, სამ. სამ ერთშია რას მატყუე? ერთში? და რამდენია? ვაიმე. გაარტყი და გაიგე. ვაიმე დედა. ა ჩვენ ვესმით ახლა ხო? მჰმ. თქვენ შოკოლადი. ნუ შენ იმენა გეკუთვნის, იმიტომ რომ კოკა-კოლა კი, შენ მე გესროლო კიდე? აი, იმიტომ რომ დაიმსახურე. აი, მოდი ეხა რა გვინდა? მოდი, კაროჩე, პატარა კოკა-კოლაც დავითრიოთ რა. აი, ცოტა. პატარაზე ამბობდი? მე მგონი მოვუწევთ ამათ აცილება. აა, რამდენი აგვიცდა ეხა? ორი. ორი, ორი აგვიცდა. სამი აგვიცდა. იზი ლალა ხო არა? აუ არა. სუშია? ორი დაგვრჩა. ორი და. ორი დაგვრჩა, მოდი მე ვისვრი, ვერ გენდობი. Red Bull-ი. ვაუ! აბა რა გეგონა? ჩემი! აბა რა გეგონათ ბიჭო? მაგრამ გეხვეწები სად ეს ტაურინით ყოფილა შენ. ამხნევებს სხეულსა და გონებას. აი იმენა აი. აბა შე რო გამო. ხვდებით ეხა სად. მიდი გენაცვალე, მიდი შებერე. ჩვენ ეს შეგვიძლია ნელ-ნელა დავიწყოთ. კი, კი. აა უი ეს მოიცა, არ ეს მე ბოლოს იმენა. წრელი ხო აი წახლა მოგვიწევს. რა გინდა აბა? რა უნდა? ესენი რო ესნია გავტკვეთ და ვაფშე. აუჩ. არა, აცდა. არა, კაი. აა მარტო კაია. აა რა, ხო შეიძლება ფული იდოს? კაი რაღაცა არის. ბოლწის ჩანთაში არა, ორი ცალი ბოლწის ჩანთა. დავით ბოლწის ჩანთა. ვაიმე ფახიტასი? ფახიტასი? ფახიტასი აღარ იქნება, მაგრამ არ იქნება. ეხლა თქვენები არ შეუძლიათ შეგიცვალონ, ჩვენები არიან და ჯიგრულად? ხო. არა. შეიძლება, კი, შეიძლება. ხო. ალბათ შემოვიდა. კიდე რა გვინდა ხო მანამ რას აკეთებ? აი ჭავხელი. წინა. მოდი, რას აკეთებ? ერთი ბოქსი ხო არ გავურისხოთ? ვადა, ო ბიჭი, ცხოველია ბოქსი. მახარას მიაწოდე. ო, შეიძლება გაგიმართო, იცი? აბა წედო. ო! და ოკეი. აუ რა არის ეს? ზურგები მიმართე? კილკა, მაინც ძალიან დიდი სიამოვნებით შევჭამდი. მე რა ბიჭო, მას შოკოლადს ჭამს, ბიჭო, ჭამოს, წაგებული აქვს ძმაო ამას. ე ამას აუ შაქარი დაემართა. იმას. მაგას ის მისჩემნოდა, მაგრამ ეს უკვე ნაჭამი მაგდა. კილკა არ არის შეჩემა. არა, არა, შოკოლადია. შოკოლადია. იმენა, აი რავი, რაფაელო არა, მე რა გვინდა, ბიჭო, შოკოლადი. პიზდეცია, ძალიან. კაი, თქვენ ისვრით. არა, ჩვენ ვისვრით, რა თქმა უნდა. რა გინდა ძმაო? გეხვეწები, ოღონდ ყუთს არ გაარტყა რა. რას? კაჩ, მე მინდა თვალის ხოჭოლის რო. და პიცასაც არ გაარტყა. ბანანი! რა თქმა უნდა. პიზდეცს რატომაც არა. ბანანი კალორიები, აუ რაღაცა ერთი. ერთიც არ. ერთი რამდენი? ესეც გაიშამბალა ბანანები. აი რა ბანანია ეს რა, ბიჭო, აი აქ მაინც რა გეზოგა თავი. ეს ერთად უნდა შევჭამო? თუ როგორც გინდა ისე გაინაწილეთ. ერთად. თქვენ ხართ გუნდი. აა, სწორედ, ჩვენ ვართ და ჩვენ მივხვდით სტრატეგიულად დაალაგეთ როგორც გინდა. ერთმანეთს მოვუფრთხილდებით ჩვენ რა. აღარ დანდრეულ. მახა რა გინდა? არ ჩაეხსნა. დონატი ჭამაში. კოკა-კოლა. არ ჯერ არა, მაგას როგორ გავ. მუშტეებობ. მახა, კოკა-კოლა მინდა. ჯერ არავის მოუგია, ხო შენ? 53 ორი თამაში იყო. მოემზადე ფსიქოლოგიურად თამაშს. ორი დარცი იყო და ორივე მახარა მოიგო. ერთი ქოროსთან ერთად და ერთი ჩემთან ერთად. კაი, დავაი. ოპა! რა? ხო გინდოდა? რა? შენ არჩიე, მე არ შე ვარ. მეორე. არა, მოიცა მეოთხე. მეოთხე? აი რა პონტია ბიჭო, იქნება და იცის რა დევს. არ იცის, არა, მეც არ ვიცი, დავითამაშე. მეოთხე. აუ რა. ო, კაია, მოდი. მოიცა, არა, ეგ რატომ მეოთხე თქვი, მეოთხე. ეს არა, აი, ბიჭო, რა. აი ეხლა მარტო მე რაში ვარ ვარ შეჩიმა რა. რატომ აძლევს ჯერ? აბა ეს ხო ფიქრობ? არა, არა, მეოთხე. ხო არ მინახავს შენ. არა, არა, ხელი არ შემიხე. რაღაც ვიტყვი, რაღაც ვიტყვი. ჩვენ თუ არ ხელი რომ მოკიდა, მაგრამ ხო ჩვენ არ გითვალისწინებთ. ხელი რომ მოკიდა. არა, ვერ გამოთ უყურებდი შეჩემა. თქვენსკენ იყურება. არა, ძმაო და ხმა გაიგო და მაგიტო. გავიგე, მაგრამ თქვენკენ იყურება და მარიმ რო აიღო? სამჯერ ხო მეოთხე, მეორე, არა არა, მე ბიჭო ხო და რავი, ეგ მოიცა, მარიმ რო აიღო თქვენკენ იყურებოდა მახარა? მზერაზე მნიშვნელოვანი ხო კაცში. არა, რა. სიტყვა არა, ეგ კამერაში გამოჩნდება ეხლა. ვთქვათ როგორც იყო. ხო ერთ წამი, არ დავკვირვებდი. ვაფშე ვერ გავიგე მარი როდის შემოვიდა. მე როგორც მე კაცის სიტყვას მე როგორც ვიცი კაცში საით ვიყურებოდი? აქეთ. აქეთ იყურებოდა რო აიღო ხო და მოქონდა. რა გავაკეთო? მაშინ უნდა გამოვაცვლებინოთ, იმიტომ რომ რეალურად ვერ დაინახა. ხო, ბიჭო, არ უნდა გამეთვალა და ანუ არ მიყვარს ეგ რეაგება რა. კაცი ხო სიტყვა ფასებს. არ გაგითვალისწინებ. არა. რა არ გითვალისწინებ? მე ვიყავი, მე ვიყავი ის და მე ვიყავი. აიღო ხმა გაიგე. მე ვიყავი. რომ მოკიდა ძმაო, რომ მოკიდა. პრეტენზია უნდა გამთვალო და ისე უნდა აი პრეტენზია არ გამოგიხატავს, აი აქამდე. ვერ დავინახეთ ხო. გაყირავდა და ხმა გაიგე, მერე ვერ გავიგე, მარი რო აქ იყო, თქვენ გილაპარაკებოდით რა. რა პონტია? მაგიტო დავაზუსტე, თუ აქეთ იყურებოდა, რა სიძინე ეგ ხო არა გაქვს, ბიჭო, ხელში არაფერი მჭერია. ადრე მე ვიღებდი ხოლმე. მაო იმენა თავის სტადიონზეა და ტვინს ბურთავს. მიდი რა გამოუცვალე მართლა ამას. ენკი ბენკი სიკლისა, ენკი ბენკი ბა, ენკი ბენკი გაჩერდი, ხო? სიკლისა გავიდა. მეოთხე? მესამე. მესამე. მართლა გეუბნები ხა, ჩესნად გავითვალე. კაი, ენკი ბენკი სიკლისა. სო, საბოლოო ვარ. ხო, მესამე. მეეწოდი მესამე. მესამე? მოიცა იწამ. მე მესამე არ ვიღო? აუ რაც გინდა. მითხარ. რაც გინდა? არ გიყურებ. მითხარ. შენ სიტყვას ფასი არ მესამე. არა, მითხარ, მესამე ავიღო თუ მეხუთე? ეხა რაც გინდა ისკენი დამანებე. კაი, მიხარ, გიღირ და მითხარ, მიხარ, არა, მესამე ავიღო თუ მეხუთე? მესამე. მესამე მომეცი. აი, არ მინდა რომ მოიტა. სო, მიე. სო. რა შეჩემა. რაც იქნება, უხმოდ შევჭამ. რა. მე ხო არაფერი. თვითონ უთხარი, რომ აი უხერხულობა გამომესწორებება. ნახე. მოსჭეა. ჯიგარი. ჯიგარი. ფული ერთ შეედო? რამდენი იდო ფოტო არ ვიცი. 100 ლარი. აა 100 ლარზე არა შეჩემა რა ყრილობაში. ეგ უხერხულობა, შენ მითხარი მესამე მე ეგ უხერხულობა. ეს გაწი ის თუ ის რო. ის აბა რა გვინდა? ნუ კი შენ ხარ დღეს გუნდის ლიდერი. მარი, შენ უნდა გააკონტროლო, რომ არავინ არ იმას ქნას, ბოლომდე შეჭამოს ყველამ რა. დავაი, კიტრი არა. რა გესუნია. მინდა ისე გაჭამო, ისე კი მინდა. მე უკვე დანა მე ჩელენჯ და ეგ აი. ოსა მე უფრო ყავი რა. აი. ყრილობა ბანანი ხო და რა დროს გავ? ხიზი ლალა. აუ ამათ მოასწორო შენი სულა რა თედო. ყველა ხუჭუმი. ხიზი ლალა. ყრილობებს აკეთებ. რაც და ერთი აცილება. ორი აცილება. აუ ბანანი აღარ ვიღაც არა, ხო მაშინ სუში. წინ წაკა. მარი, წინ წაკა. ჩემი კოშმარი გაიგო. არა, მივხედავ, გადავყრაპავ. რო? გადავყრაპავ. მაგრამ შენ თუ ნუკია, შენ თუ ამას გადაყლაპავ, აი ამას ეხა რაც მოვა, მაგას გადაყლაპავ. რა რა. შენ თუ ამას გადაყლაპავ, ეს რა პონტია იქ რაც ხატია ის რატო მე უნდა განა. მაგრამ აუ მარილი გვაქვს? თუ არ შეიძლება. მარილი და მაინც აი თესლები რო ამოვიღო ხო შეიძლება? თესლები ეხა რა პონტია კი, არ იჭმევ. გადავყლაპავ. მიდი რა ნუკი. აი ჩაშე შენ ჯერ. მიდი ძმაო. რანაირად რაღაცა რაღაც გინდა მომი. არა უშავს. არა, ორი კოკა-კოლა? მე. კაი. დავაი. თქვენ ჯერია. ხო რა დღეშია. მაგარია. ოპა! ეგ არის მარსკაია კაპუსტა. ეს აუ რა არის გაუხარდათ ამის მერე აუ ჩემი აქ დამთავრდა თქვენი თამაში. ინგრედიენტებს კი ფიქრობ თუ რა? არა, სუფთა ზღვიდან. არა, რომ ვიცოდე რა არის. არ იჭმევა. ანა ბავშვები არ მიეკაროთ. აუ ჩემი რატო? ჩემი რას მაჭმევენ რომ რაღა იმას გავა. რატო ჩამიდეს ეს არა, მოზიშვილო? აღარ ხო, უნდა დამე. მაგ უარესი შეიძლება ყოფილიყო. აუ ნებისმიერი სხვა შეჩემა. ყოფილიყო შეჩემა. აჰა, ვაუ. უნდას ჭამენ ისინი. ეს რო, ეს რო. მე ეს რო მიდი აჩიკო შენ ეს რო. რა აბა? ბანანი ან რამეში ჩემ. ბანანი დიდებულია. სუში. კიტრი მომე რა. სუში. არ მე არ მინდა. სუში რამდენი ცალი არის? ორი. ორი სუში? ხო. გაარტყი მაშინ. ბიჭო რა, იმენა ღმერთი ვარ. მოიტან სუში. ეს მეთვლება? პირველ ცდაზე გავარტყი ყველა. შემოაჭამე. აა ორი ცალი უნდა ამოიღო. შენ ჩემ 1 კილო დატოვა რა, ანუ აა მარი ვაფშე მოგვაწოდე და ორს შევჭამ და დანარჩენი დავტოვებთ რა. რა ყლე სუში არის? აი ეს ამაში ფული დაზოგე, შეხელეო და არა, ჯერ პირველი სტეიკზე გავედი და იმდენი გავისროლე სტეიკში, რომ ყველაფერი იაფიანი ვიყიდე მე. ეს არის სალმონიანი. აუ ჩემი იმენა სალმონიანი სუში. დაჟე ვფიქრობდი, რომ იმენა სუდად. ხიზილალას ვაპირებდი 40 ლარიანს ყიდვას, ნამდვილ ხიზილალას ყიდვას ვაპირებდი და სტეიკის მერე ყლეობა ვიყიდე. ჩვენ ეხლა რეალურად ისეთი არაფერი არ იმდენი გავიყიდე. ის 2 ლარი ისო კაია ხიზილალა შენ. კაია? სულ აი წოვილები მეწყება ყოველს. აი. აი როგორ არის რაღაცა შენ ისო უნდა აი უნდა თედო, კადრში რო გამოჩნდეს რა მაგის ჭამა. მე მგონი საინტერესო იქნება. რო გამოჩნდეს? ხო. ვიყიდე ბიჭო. ეს ვინმეს უჭამია? მე მართლა? მე არ მიჭამია. და ზუსტად ვიცი რაც არის ანუ ყველამ სხვამ არ და ჭამა რა საშინელი ვარ, მახარ შენც გაგიჭირდა? გამორიცხული ეგ რო შეჭამ. ხო, ეგ ვიცი. არც. მოიცა, თედო, ნუ ჭამ ჯერ, კადრი არ გვაქვს. აი თავიდან უნდა შეჭამო რა. ეს თან აუ რა, რა გააკეთე? რა უკვე მეორე თუ რატო ვარწყიე ჩემ რა ამომერწყია და რა გავაკეთო? ცოტა შემენაღა ხო? ეგეც ცუდია მართლა? ბიჭო აი წყალში სუდაბა ხავსები რო დალივლივებს ხოლმე ხო იცი? ყალევ ამ დღეს რაც გროვდება, ეგ არის მართლა. და ჩანს ისა რო იღებს ეხა თედო? თუ ეფარება კოლა. აი ეს ეხა ბოლომდე კაროჩე წესით არ უნდა იყოს რა, იმიტომ რომ ამაზე რა? მე ბოლომდე მაქვს ნაჭამი. წვეთში? კი. და კიდე რაღაც ყლევა მოაწიე ის ბოლომდე აქვს იმენა ნაჭამი. ბოლომდე ბოლომდე არა არა ნახე და არ იყო. არ მაქვს. ნახე რა. შეიძლება არა. ნახე ბოლომდე მაქვს ნაჭამი. დაჟე ორჯერ მაქვს ბოლომდე ნაჭამი ეგ. ბიჭო, პროსტა ეგ იმდენად ცოტა კალორიები არის. ბევრ კალორიას არ შეიცავს და მაგიტო შედარებით მარტივი საჭმელია, პროსტა ამაზე რძენია. ყელში არ გადადის რა კალორიები. აი ეგეთი და რაღაცა, მაგრამ ეს თუ გახსენი, ოზიშვილი იყო ეგ კარაქთან ერთად არის, მაგის ზედა. აი როგორ გახსნები, რამეზე ფიქრობდი ძმობაზე? ბიჭო, არა, აი პირველად მეორე, აი ის რომ აჭამა. აი ეს არის რა. ხო, არა, იგრძნობ ხელში. არ დაღეჭო, ეგრევე გადაყლაპე, სლიკინა არის. კაი, ეხა თედო. კაი, შეჩემა ეხა. კარგი მსახიობი ხარ, ვიცი მე. სულ არა, ბიჭო, არ არის ეგეთი. ყველა ვერ უძლებ შეჩემა, ისეთი ყლე საჭმელი. გახსოვს ის თევზს რო უსუნავდით? რა შუაშია თევზი არა, ეგეთი სუნი არა აქვს ამას. ბიჭო, როგორ არა აქვს შეჩემა? მანახე? ნუ კიო, მანახე. აუ ძმაო, იმენა აი ეს ბიჭო იმენა რა. რატო იმენა შენ გამიჩალეთ შენ რა. რატო გაარტყი მაგას? ანუ ეგ არის, ეხა სულ ამოდის, არ ქრება ეგ. ხო, მერე ხელში გრჩება. ეს არ გადაგიქცეთ. მოდი ეს გვედოს. გვედოს და მე თუ ამას თუ დაემძრა მე მაგას. აა, მერე რა ხდება იცი? გაცვლები ხდება. აი ეხა მახარამ თუ დანებდა შოკოლადზე, შეიძლება გაგიცვალოთ მაგის არ ჭამაში ამის არ ჭამა რა. ოკეი, ხო და იყოს, ჯერ იყოს. აა ეხა ვფიქრობ. და მოიც ბოლოს ვინ ესროლა ბოლოს? იმენა სულიც მიყარს უკვე აი ბოლოს აი მერე არ წე უკვე შოუ იქნება. კოკა-კოლა რა. არ არის პიცა გადავრჩი. რა კოკა-კოლა, ის კვერცხს არ გაარტყა შეუბედო, თორე დაიწყებ აქ ოპერის მომღერალი. კვერცხები ჩემია ამას. ბავშვი ცოცხალი ქათამი მირჩა. დავაი. უბრალოდ აი დიდს არ მინდა რა. არა, ორი აცილება. ეხა მერე რთულდება. ერთს მეც ვესვი. ეგეთი შემოთავაზება მაქვს მე, რომ გავცვალოთ ეს. ჩვენ რა? რამდენში? რა რამდენ ერთ-ერთში გავცვალოთ არა, არა. ეხა დავიწყებ ამის ჭამას და ჩემ ყველაში ჭამა. იცი რა მაინტერესებს, ანუ ეგ შვიდივეს გვაძლევ ამაში? იცვლება ორივე საჭმელი გადის. ექვსი დარჩა შესაჭმელი. ორი ვჭამე. სამს შეჭამ? ანუ მაგაში გიცვლი, ხო, სამს შევჭამ. არა, ბიჭო. აბა. სოდოები, აი ნახე რა ყალიბი. რა ხდება? სამს მე აუხსნი, ეს გადის და ეგეც გადის. ამის არ ჭამაში გიცვლით მაგის არ ჭამა. აი, დავაი, დავაი, მაგისაც. აბა, თი გვაცვე. სო, მე დავაი, ჯობია მაგ ეგ რა. ვაფშე რატო ვჭამე? გეტყვათ აქამდე არ შეიძლებოდა ეგ. არა, რატო უნდა მეთქვა, უნდა გაგეგო ჯერ. არა და გავწირავდი ამას, ეს იმას ვეღარ შეჭამ. არა, შევჭამდი. პროსტა მერე ვეღარ დაერხე. მაგრამ მერე შოკოლადი ხო აღარ არის, ტკბილს ვეღარ შეჭამ. ქეთო, მე ვისვი რა. აუ, გადარჩა. ეხლა მე ვისვი რა. სამი აცილება. მისტერი რა ბოქსი. გვინდა? რავი, არ ვეღარაფერს ვეღარ. იტრი რა. ვაი. ბიჭო. ვაი, აი როგორ გაკითხა? ძალიან ბევრი როგორ აი როგორ გაკითხა? თედო, ბოდიში ძმაო რა, აი აუ, ახლა ის არის. შოკოლადი რა თესლად გაცადი. ეხა იქ აღარა ხარ, უსაშველო აღარ არ. არც ცოცხალი ლეგენდა ხარ იმენ, მუქი. შენ ხარ ცოცხალი ლეგენდა. რავი, მიდი, მიდი, რა, გასასწორებელი რავი, კიტრი უნდა, აუ, არც კიტრი არ მინდა, არა ბიჭო, რაღაცა ყლეობა უნდა ამგო. პოპკორნი არის? არა, პოპკორნი. რამე. 10 ო, უეჭველი? 10, კი. აქედან ახლოს ჩანს. 12 აცდენა გაარტყა სამ. კარგი ბიჭო. აცდენა გაარტყა იმენა შესცა. რა ახალი ჩელენჯი იყო, გიჭამა შენ შეჩემა რა. აუ რა, ცუდად ხარ. ბიჭო, შოკოლადის რა ვინ ჩამიდო ტრუფელი, იმენა უნდა დააცხო ბიჭო, მე ვიცი, მიცოდი რა, რა ვიცოდი ეხლა ნახე, შენ რო ფულის ხამი ხარ, ეგ ვიცოდი, რომ თავიდან დავისვენებდი და დარწმუნებული ვარ რომ დაგენძრება რაღაც მომენტში, ბოლოს კი მომიწევს ჭამა რა. იმენა დარწმუნებული ვარ რომ რაღაც მომენტში და არა, ის ჭამონ ძმაო, ეგრე არ შეიძლება ეხლა დაიწყო ჭამა. დავიწყეთ იმის ჭამა, ბრატ. არ გავრჩევდე. ჭამა. ვერ გავჩერდე და შენ შემერო და მერე მე შემოვიდე. რა გემრიელას ჭამს? ო, ამის მერე ხიზილადაც აღარ. ერთ წამი ეგრე არ შეიძლება მართლა რაღაცა ანუ ყბა უნდა მოძრაობდეს. შენ მსუბუქად, მაგრამ უნდა მოძრაობდეს რა. მნიშვნელობა არა გითი იმოძრაო. რაც ამ მოპოვებული რაღაც სხვა რო გქონდეს საჭმელი, იმითი შეიძლება, მაგრამ ეხა არ გაქვს არაფერი სხვა, მაშინ სხვა რაღაც გაარტყით მალე. აი, გავი, ყბას არ ვაჩერებ. სულ ამოძრავე ყბა. და მიდი ეს რო გეხვეწები. მიდი. სრული რა გვინდა? მარწყვი, მარს კაი კაპუსტა და მარწყვი. მოვიდეს მარწყვი მინდა რა, ტკბილი მინდა რა. ვა! ეგ არ მარწყვი. თუ გინდა აუ, ეხლა გაურეცხავი მიწა და იმენა. არა, მე ვინც მაცუნოთ გავარი. ყბა უნდა მოძრაობდეს, ხო? რა ბედნიერად არის, საჭმელი აქვს. ეგ საჭმელი გაქვთ. უის კომბოს. აა იმათ რისი იმედი აქვთ, იცი? შენ რაღაც გაარტყავ და გაგიცვლიან მერე. კაი, ვესროლო, რა გინდა? არა, მაგ მაგის არ უნდა მქონდეს მაგის იმედი. ბიჭო, პოპკორნი. ავთავო. რა არის? აა. განგეშვილი. ბიჭო, რა მაგარი ვარ? ვაფშე არ ყველაფერს გავარტყი რაც. პოპკორნი. იმენა აი აი კიდე იმას ვერ აი, გავუწონი. აუ ეხლა ბურგერს გაარტყავ, მან რას ესვი, სუშს ესვი. აწმაცნეთ, აწმაცნეთ. თედო, თვალის დახუჭით აღარ? არა, არა, თვალი და ბიჭო, ამის კიტრს გაარტყი. გადარჩი. გადარჩი კიტრი ეგეთია რომ გადავრჩი? ნუ კაი ბაბა იოღლარი კიტრი. ბაბა იოღლარი რა კიტრი არის, შეჩემა წყალია. აუ ამაჯი, ჩემ ჩენობის კიტრი. აუ ჩემი ძე. წინაზე მაგრა გაუსწორდა რა მეორე. რომები ნახე, მართლა ჩერნობილის. აა ის წიწა გამე ეგ უკვე ეს მე უარესია. ვჭამე. წევა ძალიან უფრო მეტი. მე რა ვაშლივით ვჭამე. მე აა რა. აა რა. შენი ჯერია მახარ. ის როლი ძმაო. ასე ტიპები იძახიან ხოლმე რომ რაღაც ვჭამდი რომ თუ დანებებას ვაპირებდი და. ბოლოს კი რა. აჰა. აუ რა შემოვაგებო? მე ჩემ ბუღრას ბოლოს დავტოვებ კაცს ისა ჰიპოთეკაა გადასახდელი. კაი, ერთი დავწე. აა ეგ თქვით ვაფშე ფული რო არის პრიზი, მე მგონი არ. კი. ნო, მისტერიში არ გაინტერესებს? კაიც არისო და დონატი. კაი რომელში არის მერე? ეგ რო გავიგო. სწორებს რომ რომელშია კაი? აი ხო ამან რო გაარტყა. იმ კობოსტოს თუ მოარტყა გადავრჩებით და ეგ არის რა. მიდი. უმოჭველი ის არ მომატყო. რა? ერთი რამე კაი არისო, მისტერი. ბიჭო, მისტერი ბოქსის მუღამი, რომ არ იცი რა დევს. რაზე მეუბნები აბა ერთი კაი არის. არ ვიცი, მეც არ ვიცი, დავითამ ჩაალაგა, ნახევარი დავითამ ჩაალაგა, ნახევარი. დანარჩენი ხო იცი? არ ვიცი, ჩემები ვიცი მე რაც ჩავალაგე. ხო და ანუ იცი. მე რაც მოვიტანე ჩასალაგებლად. ხო და ანუ იცი. ეს რა. იმას ცუდი აქვს. არ ვესწრავა? არ ვიცი. არ ვიცი, ანუ მე არ მინდო. მე ყვა ამოძრავეთ. აა მე ყვას ვამ ბიჭო. არ ეს სამი სახეობის საჭმელი არის არა, ჭამე, რა გინდა, ჭამე. ეს რო არის მოსკვაიას რო არ გეყიდეთ, მოსკვაია. ხო არა. მოსკვაია. მარტო მაგათ არ დედა მოთხოვა. ხო და მართლა რაღაცა სისხლი არის. მარსკაია კაპუსტა. ეს როგორ უნდა ვჭამოთ ქართველები? არა, ვერ რა გაშებეჩი მე ამ რა მოსკოვი ხო? მოსკოვის არა, ამას იმენა არ შევჭამ. იმ ქართველის დედამთევესი დროს შეჭავს, ხო არ ღადაობ, რას მიკეთებ? კაპუსტოს ოღონდ დააყოლე შენ ჩემა ყველას. იგივე წააგებს. მარი, რამე იმაში გადაულაგოთ, თეფშზე დაუდოთ რა, ვერ ხედავდნენ წარწერას რა. ხო. და არა, რუსულ იმას არ რა სხვა არა წერია შენ მარსკაია, ანუ ზღვის კაპუსტა არა, უკან წავიდე რუსული წარმოება, მე ეგ ვცოდნე და იმასაც პირს არ დავაკარევდი. მე უკრაინული არის, რუსული არის. მან ნახე წავიკითხოთ სადაურია. ვაფშე რუსული არა, რუსული. ჩემი. რუსულია უეჭველი. მიდი, გაიწელა. ავე, მიდი. კაი, ეს როლე შეჩემო. მიდი, ბარკალი გაიგიდე რა. უფ, ბანანი მომდა. ჯიგარს. 200 3 200 ორი დარჩა. რას ესხებ? ვა, იმ ერთი დარჩა შეჩემო და იმაზე ერთი დარჩა, მიდი, მარსკაია კაპუსტა დავჭამო. რატომ უნდა? დავაი. მიდი, ეხაც ვერ გაარტყავს ეხა აქ. დარჩა ორს მე ვისვრი. ორს მე ვისვრი. სამი შენი სროლი, აი მაგეთ ხარ. ერთი სჭირდება რომ გადა. ხო და ორს მე ვისვრი. არა, ერთი სროლა გაქვს. რა ერთი სროლა? აი რა, რასაც გაურტყავთ? არა, ეგრე არის. ეგრე იყო წინა. ნუ გეზად ხარ? აი, ავიღო. არ შეჭამო, შეჭემა არ ყოფილი გონზე. აი, მე ანუ ვერა, ვსო. არა. ჩემი და კამერა. ეხა ხო გვაქვს ჩვენ ხუთი სროლა. ხო, ეხა თქვენ ჯერია. აი რა. იყოს. არის სროლა. არა, მაინც. არა, იყოს გარემ. ეხა თქვენ აჭამთ ოღონდ რაც გაარტყავთ. აუ, კაი ჩემ. ეს პლომბის არის. პლომბი აღარ არის, ვსო, ამოიცურა. პლომბი რასაც არის. კიტრი. ბაბა იოღლარი კიტრი შემოვიტანოთ ყველაზე. აუ, აუ. ყველაზე დიდი რო იმენა არც ერთი და იგივეა, არა, იგივე. რა ხანია წერს დავიდა, ამას ხო არ დაენძრა. მე შევჭამი მან კიტრია. აუ, რა გონია? მე რაღა. აი, ბიჭო, კაი, რა ჩემ ჯერია. ნო. ეს კვერცხს იმეიანად ჭამ ნაჭუჭიანა ჩიჩი. კაი, მახარ კვერცხის დრო არის. არა, კიტრი რა. მე კიდე კიტრი ამბა. ყველია და შეგიძლიათ გაარტყოთ. კაი, კიტრს ვესვრი ეხა, მაგრამ შანსი არის რომ გავარტყა დონატს. გაიგე? იმენა კარგად ჭამო ჩემ. ცუდ შემთხვევაში გავარტყავ დონატს. მე მაგრამ კიტრს დავუმიზნებ. მიდი. ერთი აცელა. ორი. ახლოს მივახლოვდი. ოპა. მე ღემ ერთ კაცი ვარ. ნათან პირი უნდა ვამოძრაოთ. არა ჭამენ ეხა ეგრე. რა, ჭამენ რა? როგორ რაბათის ესე წერაო და რაღაცა ნუ არა, ბიჭო, ჭამს, ანუ რა რა უდევს რაღაცები და ჭამს. რა დავაი, თვალდახუჭვის დრო მოვიდა. დავაი, თედო, მიდი. მერე ბატუკი. არაფერი, არაფერი. აუ, ყველ. რა გვინდა, პროსტა მაგასაც ვეღარ მოდი ყუთი ავიღოთ. დავაი. ნავა. მე არ გვერდი მე გეჭამა. სად ყუთი და სად? სუში. სუში. მივაწოდე. ა ორი ცალია, ხო? მარტივია სუში, ხო? აა, სამი. აბა რა გემიშე? მოგემრიელესი სუშია? ნო, სუში მართლა გემრიელი იქნება. ხა. ეს ჯობია. ეს როლე ხარ? ყველი რამხელაა მარიამ მანახე აბა. შენთვის პატარა, ჩვენთვის. რა გააკეთე? იქ ხო არა. რა ბოდიში? ყველაზე ჩვენთვის დიდია. არა, გეტყვი. ყველაზე მოხდება ეგეთი რაღაცა რა. ყველს ვინც გაარტყავს, მარი ერთ ხელში ერთ დაიჭერს, მაგრამ ხელებს უკან წაიღებს და არჩევ ხელს, რომელ ხელში უნდა რომ ყველგან თამაში არის ეს. არა, რა მაგარი იყო თამაში. დავაი ეს როლა. კაია. მე გადაყვეპავ კიდე ჩვენი სროლაა? არა, მახარას როლაა. რო გადავყვეპავ, შენ უნდა გამოიცნო რისი იმედი ამის სროლაა დაეხა. მედი მახარა. ოიმე, ეს ცოტა თამაში არის ჩაჯმანი. აგებული. მეც მოწაროს არ ვაპირებთ ჩვენ. მიდი, მისთან. დავაი. არაფერი. არაფერი. იმენა კიდე ჩვენ. არაფერი. არაფერი. და გაარტყა. ოდი ყავ ჩემი. არჩი. ამას ბედი აქ ხა ამოუვა დოლარები. 1 2 4 5. აღარ არისო დოლარები. აღარ არის? არ ვიცი. აუ, აბა შეიძლება რაღაცა კაი მოხდეს ძმაო. 1 2 4 5. ჩვენ სასაგებოდ. 1? საბოლოო ისევ. ისევ რომ ამასაც. 1 ერთიო თქვა, აღარ იცვლება, აღარ იცვლება. არა, რატო იცვლება, აი წუთი. აი რომ მithქარ ვიცვლებ. და ორი მომეცი. ეგ რომ მithქარ ის. აი, მე ორი. გაჩინე რა შეხვდება. ერთი? ორი. მაგრამ ისიც აა ორი. არის, არის. სამი. კაი, თქვი ეხა. ორი. ორი მიაწოდე ორი. ერთი ამან. დავითვალე. ვსო, ორია. მიაწოდე. აუ, რა მძიმედ აიღეთ. მე ყველას ეგრე ვიღებ, რომ ვერ მიხვდით. ო, წეღანაც ეგრე იყო. არც იქით, არც აქეთ. ხო. ო, ჩარტი. ხო არ გავცვალოთ რა, ვაჯამებინოთ ამას. გეხო ერთ არა ორ ხო. ხო. აუ და კიდე იმას უნდა გაარტყა და ჩემი აი ამას ორ ჩურჩხელას. ის შემოდის დასვენებული წა. ე ორი ჩურჩხელა აა, ეს იმისთვისაც ბევრია შეჩემა. ხუთას ლარად მყავს ეს აქ უცებ დამალ უფრო და დავგოქავ აა 500 ლარად გადავა, ესე. ჯერ მითხრა პატრონსა რომ ეს 500 ლარი არ მივიცე ხო ხედავ ცუდად ვარ მაგრამ როგორც კი დამეძლევა მერე უკვე მეგეგმა მოიცა, ესეთი პრობლემა გაიჩნდა უცებ რა. ყველაფერი რო ბალანსდება, მერე შეიძლება ვერ ამოვწუროთ ეს საჭმელი ვერასდროს. კი არა, ამოვწუროთ. ვერ ამოვწურავთ, ხო, ამოიწურება და აღარაფერი აღარ იქნება. გავუშვით მოგებულები მაშინ. მაგიტომ გაცვლა მოკვდა აღარ იქნება. გაცვლა მოკვდა. გაცვლა აღარ იქნება. დავაი. მე ეს აზი, ყველაფერ შევჭამ ძმაო. ეს როლე. აი მოდი აი ყველი. აი ორიც აპასია. დავაი კოკა-კოლა. ეს ბოყინი რო ამო ორი არა. ხმას აუცავ მე. ასე რამდენი აცდენა? ორი დაგრჩა. და ბოლო შენი სწორედ. კომპოსტს გაუთხა თქვენ. ის დარჩა. გაცვლები აღარ არის. დაგვეცრა. ხო ეგრევე ვჭამ ტყეზე პირია. ეგრევე ვჭამ. ბოლოს არ გაგ არა, მოიცა, ჯერ აქვთ ერთი შანსი, მოდი. ხო რა. აუ, რა დაქოჩა. აბა, შენ აუ, კაი. თუ მეტი შემოვიდა, წეღა წინა. ო, რა პონტია? იგივე არა, ესეთი აიღეთ დიდი. იგივეა. კაი, დიდი. ხო, ეს ვიკაიფოთ. მე ვიკაიფოთ, ხო, ესეთი მაგ რაღაცა ხომ უნდა ვაკეთო. მახარ მითხარი რა გინდა? შეკვეთით არის ჩემი გარტყმა, მოდი. ისინი ყდებიან უკვე. მე რა უნდა ჭამოს, აი კვერცხი რო ამოვიღოთ. ბანანი. ბანანი, პიტრისა. რო ამოვიღოთ. ბანანი, კაი. და კოკა-კოლას კაი იქნება. კოკა-კოლა ძალიან რისკოა. მაგრამ ტურს არ გაარტყა. იმიტომ რომ ზევით შოკოლადია და შოკოლადს ვეღარ პური, პური. პური! ესეც ჯობია. ხიზალა კაი, უკვე მეორედ უწევს. რა მე რა, არაფერი სუბუქი არა. ხიზლას ეგრევე ყვა ყავს. თევზებს დაბადებს თუ რა? ხო, ჯობს, მაგრამ როგორც ყველა. კაი, ისევ რგვალები რჩება. არა, ანუ რა ია თავი შევიკავებ და გაეგ ცუდად არის უკვე მოხედავ. რაღა დარჩა. იქ აქეთ მხარეს. აი ყველაფერი ეხლა ჩავიდა. აუ ვიცი. ხუთი გვინდა? ხუთი ყველაზე ისეთი ვარიანტი არის. ო რა მაინც. ამ ყველაზე ყლობა მე ავიღე. არაფერი? აი ყოფილიყო. არა ყავ, გაფრთხილ აგარ შენ. ხო, ნონ-სტოპ რო ისვრიან ბიჭო. კაი ატრაკა. აუ 1 2 3 4. დავაი, დავაი. მარტ კაი კაპუსტა გახსოვდეს. ვაიმე შენ ხო არ გაარტყავ. აქეთ ხო არ ვისროლ? აქ ჩაყოლება რაღაცა არის და იქნება მოხვდეს. აი პურს და იმას ესროლე, კოკა-კოლა პური ყველი. ხმაში როგორ ეტყობა ნერვიულობა. მაინც რა ჩვენ ვარ. მახარ. ეხა იმენა მარს კაი. გიხვეწები რა. იმენა გამიჩალიჩეს. მას კაი კაპუსტა ბიჭებს. აი არა უშავს ბურგერი რაღაცა შეხვდება დაეძებება. არა უშავს. ნუ გატყდი ეხა შენ. რას გავარტყავ? ყველი, ჰა. გინდა? ეს ვესვრი მე. ვაიმე. გინდა? მოიტანე. ამაზავენ, მაგრამ ჩვენ ხო რას ამბობ? კვერცხი მარე. კვერცხი ძალიან კაი, აი ვაღლაპობ კვერცხი ეხლა რა იქნება. ერთი. არა, წეღან ორი ვარ თამაში ხო ეგრე არ არის? კვერცხი? არა, ერთი. ორი კვერცხი შემოდის, ხო ეგრე. ერთი კვერცხი შემოდის. ეგ ამოგვიდა. ორი არა. ესე მოხარშული შემომოტანეს რა. არა, რა ხილა არ შევიდა მე იმდაურისა. XXL ელები წამოვიდა. შეგიძლია გავცვა. მე არა ჭამ ბიჭო არა ჭამენ ესენი ძმაო. არა, ჩემ არა მე რა გინდა? წეღან ესე უწვიათ. შენ რა აჰა ჭუნიტა. აჰა. ყველი ხო? ვაიმე, არა, გადარჩა. ესეც გადარჩა. გაგიჯა. ყველა შენ რატო იცი? აი, უკან დაასწო. მიდი ჰა. მე ვისვრი. ორი, არ ვიცი. აზრი აღარ აქვს. ორი სროლა დაგრჩა და მერე კოკა-კოლა. ერთი ერთი სროლა დაგრჩა. რატოლა? კოკა-კოლა. აცდა. შენი სროლა მახარ უნდა აჭამო იმას. რას აჭამ თქვი რას პური შეჩემა იასო. აა ერთი სროლა აქ და აუ პური. დავაი. მიდი რა გთხოვა, აცილე. აი ამას უფრო მოხდება ვიდრე იმას. კვერცხი შეუბერა თორე პურს მოხდებოდა. ერთმანეთს მივიჭახუნეთ ისეთ რომ მოვა და. მართლა გეუბნები. შეჭამ კვერცხს? აი ამას თუ შენ შეჭამ კვერცხს შევჭამ. მე პირიქით უნდა მეთქი. კვერცხს შევჭამ და იქ შეჭამ. ა? კვერცხს შევჭამ და იქ შეჭამ. ბიჭო, გაინაწილებ ერთი კაცისთვის მართლა რთულია. ხო და გავინაწილებ კვერცხზე. ნახევარ ნახევარზე ცოტა მეტი შეჭამ. დავაი. ოპა! მე ველოდე მე მომშივდა უკვე მაგრამ არაფერი არ მიჭამ. მახარას. რა მახარა? მახარას როლა აქვს. მახარამ გაიჭრა თქვენ სასჯელი. აჰა, მაჰა, ნუ რა? ხო, ჯერ ამაში მივიჭახუნე შეჭამა თქვი რაღაცა. გამომწერებს. ზემო ფეთებისა იყო იქ. ჩემს კვერცხს ჭამ ბევრად მარტივი არის. ის ვაჭამებ. ყველი, მარი. გაარტყა. ვიცი ძმაო, იმენა ისმით ერთმანეთს. ნო, შვილი წყავდა წლები. ბიჭო, რატო რა რა რამე ვჭამოთ დაგვაჯანიმებენ. რაღა უნდა გვიქნა. აქეთ არ რაღა უნდა მე მომშივდა იმე, გექცემა, მანე ჯანჯები რა. ორას რას მოგცემ დამეხმარე. მაშინ იჯებიან. გაურტყით რამე. აა. ბოქსი რა. აუ. მაგნიტივით იზიდავ იმას. აი, მოხვდა. არა, მოხვდა. მოხვდა. მარი. რამდენიმე რომ ყველი არის. რატო გამიხარდა ესე? ხომ? რა გაიყოლე? აუ. არჩიეთ, ჯიგრება. პირველი. საბოლოო პასუხიო. აუ. აუ, კი, დარწმუნებული ვარ. ვერაფერს ვერ შემაცვლებენ. აუ, ეს ნაღდად მძიმეა. რა გვინდა რა? არა, მე მგონი არა, არ ვიცი. რა? ვაიმე. ო. გოზინახი. გოზინაყი სად გააძღებ? ჩემი რა იყო ბიჭო? ყველაზე ყლეობა ის იყო ხო გოზინაყი, ალბათ ამე. ბიჭო, გებრიელი გოზინაყია სხვა. მადლობა ძალიან. მე ახალ წელს რო ჭამ ერთხელ შეჭემა და აა, მოგვივიდა მართლა. ნუშის გოზინაყია. ჭიქა გინდა? ერთჯერადი ჭიქა. რო ჩა იმას ჩაასხა და მერე. რავი აქედან. აბა როგორ? აა დაგექცა ბევრი. აუ. მოკიდე და ჩააბრუნე. ეგ ერთი თუ დაბლა უნდა გატეხო შეჩემა და ეგ. ო შეჩემა. ფული ჭა. წაიღო ხო? ერთი გადაციდე და არ გავს რა საშილა ჭამე იცი? ტვინში გამეჭყია და რა აი არა. რა ხელა უდევს იქ? ბიჭო ეს გატეხე პროსტო. დისბალანსი არის. ნახე რა მაგ დარჩენილი და შეხედე რა გვაქვს დარჩენილი ახლა. ჭამენ რა. რო გინდა? რო გინდა, ჭამ, ჭამს ახლა რო იჯდეს რა მეტი რა ვქნი ბიჭო. მისწენ ბოქსებში სულ ცუდი. არის ამ წამს არ ვჭამ, მე გვერდში. და რაღაცა კაი არ ვიცი, მახა რა იმ დავით რომ ჩადოს სამი. დავით რაღაცა კაი დევს მისტერი ბოქსის სუყალეობებია. არ უთხრა დავით. მისტერი ბოქსის მუღამი ხო ეგ არის? მისტერი ბოქსის მუღამი მე არ იცი რა დევს. სუყალეობებით დევს. არ იცი ეხლა რაც ამოვიდა ეგ ყველა ყალეობა. შეიძლება იყოს ყველა კაი ან შეიძლება იყოს ყველა ცუდი. დავაი. 100 ლარი იყო ნორმალური ეხლა. შეიძლება კიდე იყოს 200 ლარი, არ ვიცი. ბარგია. ეს როლე მახა გაიგე. დავაი შემოდი იმით. და რაღაცა. დანებდი? აჰა, აი ესე ჭამე. დავით. გაიგეთ ბიჭებო, აქ სერიოზული რაღაცა რა მოხდა? რა მოხდა? მართლა? რა მოხდა? გადაიფიქრე? რა მოხდა? რა? შემოდიო თამაშიო, ეს შეჭამეო რა. კვერცხიო და შევჭამო და კარგია. შევჭამო და დაზადნა მე, აი ამის სიტყვას მასიო. აა, არ შემოყავს? ნახე მაგრამ ახლოს არის ძალიან. ნახე მე თავი რა თქვენ არ დანებდეთ ბიჭებო? აა. მე აი რა სისულელე. ანუ შენ რამდენი ხანია მარტო უკაჩავ და რეებს ჭამე ანუ მიდი მიდი. აი შენ რა ხარ კიდე 10-ს უნდა მოვუგოთ. არა, არა, დუხით არ დავარდეთ ეს. გაიხსნა ეს უკვე. სულ აქ აღარაფერი აღარ არის რაც შეივსება. აღარ არის. ჩაი ჯიჯი. ეგრე უშვებს. მე ნაყი არის. სკვაზნო აზრი აღარ აქვს. მე ეს აღარ მუშადება შეჭება რა ჩადი, იცო? მე წელავ ეხა მახარ ეს როლე რა. ძალიან გაწელა. ამ ამოწო და ვერ ანიშნულე. რა, აუ ისევ იმას. წურავს. ეგ არის. სუსი. რა ვიცი. აი რამე აი ეს ყველაფერს შევჭამო, იცი ანუ ვერ ავყალაპავ. გინდა შემოვიდე თამაში, რა გიხმარებ. ოპა! აუ მართლა მარტო მოგიგებთ ბიჭო. მართლა მარტო მოგიგებთ, იცი? შეიძლება არც დამჭირდეს მე შემოსვლა. ესე თუ გააგრძელებ. რა გამოგეხედა მაინც. არა, შეჭემა მეთქი გარემერები გაქათეს ხო და პროსტა ვიცი. საჯუბარი გამიკეთე თუ რა? არა, ქართი მემოვიდა შეჭემა. ო, გოზი ნახე ამასობაში, საღო. იმათ არ უჭამიათ მაგ. ვიც მათ უნდა აჰა. იმათ აჩის ვაფშე არ უჭამი. იმათ თუ მახარ. ხო, მახარ რა უჭამიათ რეალურად. იდეალურად სულ. ობაინი არის, აი მე კვერცხს ტყუილა იმაშობდი ეხლა. შენისაში შესაჭმელი არის ეს მაინც. აუ, რატო შევჭამე? ბიჭო, ეხლა რეალურად ძმაო, იმენად სახარბიო ეს რატო შევჭამე ამას არ აქვს საქმე. ბიჭო, მე ვჭამე ბოლო, მე ვჭამე ნახევარზე მეტი რა შეიძლება. ნუ კარგი, ეს ეს ვერ გიჟივით არის. ჩვენ უკვე მოგვეწონა. აზრი აღარ აქვთ ხო ეხლა. ჩვენ განადგურებულ პიროვნებასთან ყოფილხარ უკვე რა ანუ განადგურებულ პიროვნებასთან ბრძოლას აზრი არა, იმას დასაკანი აღარაფერი არა. ანუ სვეტში არის უკან დასახელი რა გავაკეთე ანუ სანამ არ გავსკადე. გულმა უნდა დამარხას რომ გავჭირდე. მე აქედან არსად არ მივდივარ სანამ არ ან დაგვნებდებით ან დაგვნებდებით სხვა გზა არ არის. მახარ ეს როლე მახარ. დავაი მიდი. ბიჭო, სულ მე რატომ მიწევს? ისინი არ ჭამენ. მე რა, მე ეს ნიგოზია რა. უკვე პირში გემოს და მეკარგა ესე წყლაზე მკიდია უკვე აღარაფერი აღარ არის. ან ნიგოზი. ვესვრი მახარ. დავაი. არა, შე აუჩ. მაგარია ყველა პურს არ გაარტყა შენ ჩართო. პურს თუ გაარტყი ყლეზე მკიდია, შემოდიხარ შენ და ჭამ. სამი აცდენა. ოღონდ ვიფასოთ. აჰა, ორი ეს როლე. სამი აცდენა. თუ გინდა შემომიყვანე და რასაც გავაკეთე მაშინ ვჭამ. მიდი. აუ ხო მე 500 მოვიტყანი პატრონი 500 ლარის როგორ აჩვენე დედა. არა პრინციპის ამბავია შენ ჩემა რა. აა პირი ამოძრავეონო. ხო, კაია. ყველი ხო არ გინდა დაგიმატო? დაიცადე ერთი წამით. თედო, ამან თუ ესე ჭამა, აუ მეთქი ოთხად უნდა გადაკეცოს და მე მინიმუმშია. მიდი აი შემოგიყვანო? ბურგერი რო აი შემოიყვიდე ის რო ისე ბურგერი მონელები. ამას მე ხა ორი რო აცილონ. ხო. მე ბურგერს გავურტყავ რომ არ ჩემ ჭამოს. ერთ ბურგერში მონელდება, ცი? ამას მე მოვუღებთ ბოლოს. ერთ ბურგერში. აა, ნახე, ნახე, ნახე. თქვენი სროლა. მე ერთი დარცი გაქვს, ერთი დარცი გაქვს. თუ არ აცილე ისე შენ ჭამ, ხო იცი? არაფერი გაგრძელდა ჩვეულებრივად. ხუთი სროლა გაქვს ისევ რა. სამართლიანი არ ოხ. აუ. ბიჭო, მე გართულდა. ვაიმე! ავა, ისევ იგივე ერთი სროლა გაქვთ. კიდე იგივე შენ დაუმიზნე, ჩემ თავს გაფიცებ თუ გაარტყავ. არა. მართლა მაინტერესებს რა. დედას აი, მარი, ეხლა მივესვრი, ეხლა დაიწყე. არა, ერთ თავს ვისვრი მე. აი, აცრი. ერთს ვესვრი, ერთს. ერთი ესროლა. არა, ეგ პირველმა ხო. აი, რა, შენ არ შეშინდე. თედო. ვაიმე. აუ. თედო არ შეშინდე. არ გაარტყა, ყველას დაუმიზნე. კურია. არ არის, არ არის. კურია. არ არის. რა დათასი. შენ ჭამ შენ ყველაზე მყინვარ. ხო და იქნება. კაი, შევამოწმოთ თუ გინდა. არა, აცელილი არის, არა, ყუა იქით აქვს. არა. ხო, დავიძაბე ცოტა. პური. შეყლეო, საიდან ესვრი? აუ. ყველი, ხო. ყველია, კაი რა. კაი ყველია, კაი. ორი თიანი უკვე მაგარი იყო. მაგარი 400 ლარიანი ყველია ეგ. 34 ლარი მივეცი. ეგ არის ძმა. ყველი ცხარე. 11 და 90 ყიდა. ესა ბიჭო. ნო, მართლა კაი ყველია რა. ეხლა რა ვთქვი? მოდი რა, აი ნახე მომენტი ეგ. რა მოგაყოლა რა იმე და შოკოლადს იღებ? არა კაცო. შოკოლადს იღებ? არა კაცო, კოკა-კოლას. მე დალშე მე ვისვრი. აი, არა, მოიცა, მარი, ერთ წამი. აუ, ხო. შენ არ გენდობი, თედო, ტყუილად მიდიხარ. არა. მოხდა. ორი სროლა. ორი სროლა გაქვს. ორი სროლა დაგრჩათ. ისე ამდენი ხანი ამათ მაგათ არ გვისვრი. ოპა 10 და აუ და ფორმაში ვარ და ხო არ ვესწრები. აუ, დიდი ძმა. პულსი გლიჯოს ეხლა შენ. აუ. ჭამში. აა? აუ. ეხლა პულსი გაგიჟდება ისეთი, მაგრამ გაჭმევ ყუას. აა? ბურგერი. ყლეო შენა. ვის ბურგერს როგორ უმიზნე? ჰა. როგორ ხო? მახარ, წიწაკა. აუ არა, ჰა. აი რამე პატარას გაარტყე, შეჩემა ერთ წამი. იმე მომე მომეწოდე, მომეწოდე. სო. ჰა, შემოდივარ და გენძრავ. ნებდებით თუ არა ნებდებით? არა, რა უნდა დაგნებდეს? პიროვნება აღარა ვარ. ანუ რა რაღაცა ხომ უნდა დაგნებდეს და რა უნდა დაგნებდეს ძმობას გაფიშა. თქვენი სროლა. ეგეთი მარტივი აღარ არის გართმონა სხვათა შორის. პური რა. აბა ორი! აბა რა. ყველას მოუხდება. ვაფშე მე შევჭამ მაგ. რა მწარეა ის? ეგეთი მწარეა ამაშიდან უნდა. ჰა? მესამედი. იმენა მესამედი. ზუსტად სამზე უნდა გავყოთ. სამი პური არის. ცოტა მომიტეხე, აბა ეს მომიტეხე. აი იცო? აჰა. სანამ ჩვენ არ განებდებით, ჩვენ არ ხო ბუხრა. იმიტომ აი ეს ნახევარ ჩაგირიცხავ. დავაი, დავაი, ქოცი. სამი შენი სროლა როგორც მე. იწოდი რა. შოკოლადი. ეგ მე აა. აუ იმენა აუ. უი რა გინდა არ წეგოდი ძალიან კაი. ძალიან კაი. აი აი რა. მახარ რო არ ნებდება ბიჭო, მაგაზე ვგიჟდები. ბოლომდე წურავს 500 ლარს. ანუ მე მეგონა რომ სადღაც ნახევარ საათი გაქაჩავდი შენ, ეგ რო შემოგთავაზე რა, ჩემი ფიქრი რაც რა. უფრო მეტი დრო გადის, უფრო კარგი პოინტში ხარ. აქამდე მოგვხვათ ვინმე? ჰა? აქამდე მოგვხვათ ვინმე? ლაბაძე თქო ლაბაძე ძალიან გაგრძელდა 2 საათი მაგის გადაღება კი. პროსტა ორივე მჭავდით და ეხლა მახარ არის მარტო თქვენ წინააღმდეგ. არა, იმათ არ ამოსვლიათ ამდენი რომ ვნახე. როგორ არა, იქ დიდი პორციები იყო. კომბო სტოლები და რაღაცა შინაარსი. კომბოსტო დედას მო დამიდეს. კომბოსტო ზღვის გაქვს პროსტა ზღვის გარდა ძმა ვერ ჭამ. ო, კაი. ეგ არის? ხო. ხო, მე მგონი ეგ არის, მაგრამ რაღაც. აუ ძა. კოლა, მომეწოდეთ. გემოვნება აქვს კი. ვესროლოთ ხო? ხო. პიცას არ გაარტყა. პურია? მოიცა? არა. არ არის? ვისვრი რა ვისვრი. ორი დაგრჩათ. ბანანი მივაწოდეთ. ბანანი ყველას ხომ სუყვია, მაგრამ მირჩევია. ბანანი მე კიტას მირჩევნია. აუ მახარ, ყველაზე მკიდია, მშია ეხა, დონოც უნდა გავარტყა. 100 ლარს მიხდი ჭამე რაც გინდა. არ მინდა ასე, შემომიყვანე თამაში. გამააქტიურე, დამაჭირე ღილაკზე, მიდი. არა, შეგინდა პატარაა მოკიდე. დაგენძრა. ვერ შეჭამ, შეჩემა. დაგენძრა, ეხა მიხდი. მაგ, რა გინდა? ეხა გამიხსნა. აუ. კვერცხს წელავ ძალიან. ბიჭო, კაცო, იმიტომ მარტივი არის. მარტო ჭამ, ყველს არ ატან, არ გამაგიჟა. ძალიან პური არის რა. პური აქვს, ტიპს ყველი აქვს და ცალკე რა ამბობ? ჰა? არა, არა. პეპიჩკა დამივარ. არა, არა. ბანანი ამოწიე. ბანანია. ადაობს რაღაც. რაღაცა ხნა. გაწიე ეგ ბანანი. მას კაი კაპუსტა სად არის? რა კაპუსტა? კაპუსტა სად არის? გავაბათი. ყვითელი ბარათი? რა ყვითელი ბარათი? ყვითელი ბარათი. ორ ყვითელზე წითელია. სად არის? კაი, აქ არის რა გიხვეწ არ მაყურებდი. არა, მოუყურე, კაი, შეჩი არა ცოტა მგონი არა. კაი. მოტივაცია. რა კაი, ბიჭო. აჰა. წიწაკა. წიწაკა. ეგ არ ტყავს ჩემ რა გინდა მარტივია, ყველაზე მარტივი საჭმელია. ბოლომდე, აუ, ძალიან ბევრი რა. აი, გონებაში რატო დაგაწესე ლიდერად, რომ ყველაფერს მე რატო ჭამ, რატო გიფრთხილდებით ჩემი აი რა, რა გინდა, რა გინდა? აი, იმიტომ რომ იმენა ბაბა შემოყავარ? მე თედო, თედო. დავა, იმენა მე მოხდა. შემომიყვანა თამაში. გამააქტიურა. ესე ის ყველაფერი. ეს არ მაქვს პრობლემა ამის ჭამის. ჩიტრი მოიტანეთ ძალიან. ჩიტრი შემოიტანეთ სტუდიაში. ხიზაა ხო გიყვარს? ვიდი, ვიდი. არა. არა. წაგება თუ გინდა ჩვენი? არ გინდა ხიზლა ხო მიყვარს? არა, ხიზლა მიყვარს, ეგ ხიზლა რა შეჩემ, აა? მაშინ სუში რა დონატი გამერთხე. დონატი? კაი, ტკბილის დედა შევეცი შეჩემა რა დონატ? აუ რა ბანანი ბიჭო, აი. ის მინდოდა შეჩემა. ბანანს ყველა კი ვერ უძლებს. არა, პატარა ბანანი დარჩა. ხიზი აუ აი ხიზი. ორი. მომეცით. რა. ერთი დარჩა? არა მოხვდა არა. სად მიეთვე? ვეღარ ვხედავ. არა, არა. გაბლარა. გაბლარა. იტრით ხელში რომ მივიდა. ერთი სროლა გაქვს. არა, ერთი. სამი სროლა, ერთი აღნიშნულა. სამი. წაგებული. მაინტერესებს აი რას გაარტყავს ნუკი კუკი. აუ, შენ ნუკი გოშკერიშვილი სხვა არ ერთი დარჩა. მახარ, სასჯელი. მიდი სასჯელი. ეს რა? პური რა. მაგრამ პური არა. მისტერ. ა, ბიჭო, რა შვები? ეცა გადაწყვეტილებას შევცვალე შეჩემა გზაში. მიდი, მიდი. ბიჭო, ბიჭო. ეგ არის. აბა. დარტყა? აა ხიზილავას. აუ, ამას რო უკეთესი თუ გონია შენ მარს კაი კაპუსტაზე ეგ. რანაირად ჭამე შეჩემა რა. რა არ მიჭამიათ ხო შიგ ხო არ გაქვს შეჩემა. ეს შენ უნდა ჭამო ხა ამაზე ვერაფერს არ იტყვი. დამიტოვა პური შეჩემა. ე არ ყლაპავს. ნუ დამაფიქრა თან. და აცდენა გაქვს რო იცოდი რა. არ ვიცი. აც არის. ნაი ხო მოხვდა? აცდა, აცდა. სუშის. აცდა. რანაირად? აცდა, აცდა. აა, აცდენა. აა, რა? კი, თედო მომიკლა. What the fuck? დამკნო ეს თედო, ნუკია. ხო. ყბა მუშაობს? კი, ყბა? კი, რა. აი, უსინდისო იყო რავი, ყბაც და შენ ეს იმათ ამოზდ, ხო იცი რასაც გააქვს. ხო და მაგიტო პურს უნდა ვეცადო. იმათ რატომ ამოზდით? აუ, პური გამისწორდა მაგია. გაარტყი რა, მიდი რა. დონატი. არა, პური რა. აუ, არ უნდა მithქვა, დებილი ვარ. თუ შენ ეს. მე ვესვრი, აი ეს რო შენ ეს. პური დამაკლდა ყველაზე რატო. მიდი რა ნუკი. კაი, ჩვენია ეს. პური გამოჭრე, მართლა მინდა პური. პურზე გამერთხე. აი ეგ დიდი პურია შეჩემა, პროსტო პიცას არ გაარტყა. აა, კაია. შოკოლადის საჭმელი გაქვს ბიჭო, რაღაცა. ჭამ, ბიჭო, ჭამ. სავსე ჯიბეებით გავლენ აქედან ერთი შეჩემა, აი საჭმელი უკვე ცუდ ჯიბეებში, მართლა. აუ ნახე როგორ ისე უკვე დაძრეული აქვს შეჩემა. ხუთი. ხუთი. მისტერ მოვიდა მატარებელი. ხუთი? ხო. ხუთი. აღარ შეჩემა. წყალი ხომ მოჯნა? არა, არა. არა, არა. რა არის? შეგიძლია მოფსა. ვაუ, ყავა მოვიდა. აა, ევკე შოკოლადი. აი იყო კაი შეჩემა, ხო კაი. ეხლა ჩვენ უნდა გავარტყათ? ხო. 1 1 2 გისმენთ. ეს ვაფშე ესე ჩავდებ ამაში. ხო, ეს ნაგვებია? ბიჭო, სუშის რომ მიზნე იქნება გამოიყენა. კვერცხი. კვერცხს კი შეჭამ, ვიცი, მარტივი. აუ, დაჟე ორი კვერცხი გაეჩითათ ბიჭო. შენ ბალიშები უნდა დავაი კომპოსტო. ამოაჭმენე ხა, მას კაი კაპუსტა რა გინდა პირის მოძრაობს შენ და აუ, არა, გაჩიკო, გითხრა რამე შემაჩერებელი ეს. მარე კვერცხი. ვაიმე. აბა რა. მალე. არ უნდა მალე. აა მოიცა არ გინდა არაფერი. იმედებს. აუ ბიჭო რას იჯახი? გაგოეც. ჩემი დედა რა ამარ უაგვაწერინა. ბოლომდე. აუ მოგეტყნა. რა გინდა შენ? რა არის? აუ ლეღვის მურაბა. აა ძალიან მაგარი. იმენა დაეხა. შანსი აუ არ არის. სწორი მე თათო ვიღა არის თათო. თათო ვარ. მიდი კაცო თქვენც არა გაქვთ პიში მოგეწოდა იმენა ლეღვის მურაბა მაგრამ არაფერი კაჩკო სუში. ჯონატან. არა შეჩემა ეს ეჭამე მაშინ. რა? ეგენი არ აჭამდა. ხო, უკვე. მე დაჟე მშია. სუშის მე შევჭამ დაჟე შეჩემა გაიგე? არა, მე. აჰა. არ ვიცი. მარიამ. მარი. ნუ უდგები, მოდი. არ გაწვალებ. ინელებს ეს კარგ რო დადის დაეჯუ მოდი. იმენა ძალიან აა მოზე რა. აუ რა ყალევა. პური! პური სტუდიაში! აბა ეხლა ჩვენ რა გვინდა შეჩემო დაგვენძრა შეჩ რა გვინდა რა. ო ისე ხო რას ამბობ აი. მაგარია. რენდომად ისვრის. მოხვდა? მე მგონი ეგ არის. ეგ არის. აუ შეჩემა რა მაქვს საჭმელი მე გადავედი? მე ვჭამ, მე პლიტკაც მე ვჭამ. ბიჭო ეხლა მომის კაი პლიტკა ჭამ. აი ეხლა უკვე ხო ვეღარ დაიწყო, განხეთქილება გადა რო ვნახავთ ძმაო გადაცემას ვიხვდები რომ მეც არანაკლები ვჭამე შეჩემ. ამ მომენტში 1-20%-ით მეტი მაქვს შენზე ნაკლები. ხო მაგრამ რატო რა ყლეობა უნდა ვჭამო მე შეჩემა არ წყიე რა. შენ შეჩემა პირში გემო არა გაქვს. პირში გემო როგორ არა. პროსტა ახა ამაში რო თესტავ. აუ ამას ვინც ამოძრახს ნუ თქვი საჭმელი გაქვს. აა ნახე იქ რა ხდება შეჩემა სუშის გარდა აღარაფერი აღარ დარჩა. ხო. დონატი რისკი აღარ არის. იმიტომ მაგიტო ვესვრი და ვერ ვარტყავ. ვა. აბი სუში. დონატი? რა დონატი დედა აბა რავი შეჩემა ის რა ქვია ქართლის ბარკალი უფრო ქართლის ბარკალი ძალიან პატარა ფრთა. რამე ჭიხა მინდა რა კვერცხისთვის. დანა მომწოდეთ. ისედაც ცუდად გავხდებით თედო და ცოტა ძალიან გავხდეთ რა მაგის ისედაც ცუდად რაღაცა უკნავ. თედო აქედან მე მოგებული აუ, რამდენი? არ ეს რა? არა, ერთი გადაყლაპავ და ვეღაც გაწყვეტ. დღეს თამაშია ძმებო. ვიცი, გილოცავ. ჩვენ ბიჭებს უსურვებთ მოგება და ჩვენ ბიჭებს უსურვებთ, არ ვიცი ძმაო, მართლა ჩვენთან არის თამაში თან. და არა. არა, დღეს მაგარი პროფესიონალი. 23-ში არის აქ. ჩვენთან არის, ხო. არა ბიჭო, მაგრამ დღეს არის. იქ არის. თქვენთვის არის იმათთან თორე ჩემთვის ჩვენთან არის. ჩვენთან არის. კი ბატონო და დიდი წარმატებები ბევრი უსურვოთ ჩვენ. რა, შეჩემა. წარმატებები და დღეს კავშირ მოგება. გადაყლაპე? აი საქართველოს ნაკრებს და ცოცხალ ლეგენდებს. მოგება დღეს ვიკეთებ. სო, კაია შეჩემა. ეს ხო იდება შაბათს თუ როცა იდება. კაროჩე დღეს ხო არის თამაში და მე დავსვავ ანგარიშს, ანგარიშს 3-1-ს ვიგებთ. ვიცი ხო ჩვენ სადა გათიშ რა ხარ დადის შეჩემა. თედო როგორ ახარ? რაღაცა ვარ. მართლა არა ხარ. ის პატარას რო არჩევს. რა მოიღო არ მოეწონა სომა. და ატვრიანე. ნახე ის გაგიჟდა ვაფშე. ჰა? დონატი მინდა, ესენი აღარ მინდა რა. ყალა ეჭამე ასიკო თუ გინდა მე დონატი. რა გინდა ეგ უნდა აუ აი ეს მიდი მიდი და დონატი მიაყოლე მიდი მიდი მიდი. შენ აი ეს აიღეთ აი ის ბურგერი გეხვეწები. მაგას ესროლებთ ხო? დედა ხედა მეხუთე სროლა. მაინც გაგიტყავთ პიცაზე. როგორ აა მეხუთე სროლა? აა ხო მეხუთე. დაჟე მე ექვსი არის პირველი არ ჩამithვალოთ. აა ეხა ხო არ აცდა. ეხაც აცდა ჩემი აი. არა შეიძლება მოხვდა. მოხვდა. მოხვდა მარიამ დაგვიდასწურე. კი. ნუ. რა გითხარიათ არ ვიცი, ნახე ოთხი ობიექტი დარჩა დაფაზე რა. ოთხი რატო? სამი. ხუთი. რანაირად შეჩემა. პიცა, დონატი, ბარკალი. ხო. ხუთი. ძალიან გაგვეწელა. პროსტა ბიჭო ვერ შეჭამენ ესენი ისედაც ჩვენ ცოტა რაღაცა იმად ბევრია. პროსტა სინდისის ამბავია ეხლა უნდა დანებდნენ რა. აუ და რა გავაკეთო. ბიჭო, ხო მართლა ვერ შეჭამ, შეჩემა ყლება რას ვერ შეჭამ? ორი მაგარი მიმარ აი მერა. ყავას გვაქვს გარდა. დღეს რომ მოდიოდნენ დარწმუნებული ვარ რა დუხით აი რაც არ უნდა მოხდეს. ვიცით ხო? რაც არ უნდა მოხდეს ვიგებთო და ყავა იყო ვაფშე ყალება გააკეთა. მამალიო პრონტში აქვს ხოლმე. ჩვენ აღარ დავრჩებ რაც თითქმის არაფერი. მართლა. მაგრამ ნაგავი წაიღე რა. ნაგავი, მოდი მივხვდეთ რა დარჩა რა არა. დავაი. კარგად დავალაგეთ მაგიდაზე რა დაგვრჩა. ნუ ამაში ეს გადავდოთ. ეგ გადადე, ხო, რადენიმე რაც არის. ის თუმცა კვლავ მოზვრავი. იმას ღეჭავს, შენ წეღან ჩაიბუჟა იმენა. ცუდად ველი კი არა რა. მარიამ ესეც გადაადე. ნახე. აი ძმაო. თქვენ დაგრჩათ ბურგერი. მთელი ქილა ლეღვის მურაბა. მთელი არა, ორი ცალი და შენ. ერთი რა ლეღვი მანდარინი ყოფილა. მანდარინია, მანდარინის მურაბა. საღამო. და ზღვის კომპოსტო. ჩვენ დაგვრჩა ერთი ცალი კვერცხი და პურის მესამე. და სასროლი გაგვრჩა. ან დონატს შეჭამ. ანუ დონატი ან დონატს შევჭამ, ხო. ხო, ჯობია ყველას. შეჭამ არა ესე. შეღორო შენ. ბიჭო, აი პიცა კვერცხის გარდა ყველაფერს შევჭამ. ან ბარგალი მთელი. ხო, ეგ არის დონატი. დონატი მოვიტანე. ჩვენ რა ჩვენც დონატზე ვიჩამოთ რა. ხო, აი ეს. ვასხავში. ხო, თუნდაც არ გახსნი რა ხო ისე. ნუ რა ვიცი, ძმაო. ამასაც ცივი ხალხი აჰა. აუ რა კაია დონატი. ეხა უეჭველი ამ პიცა შეხვდებათ ამ ბარკალი ბრატ. ამ პიცას აუესამო საჭმელი, ამის დედა ვატირე ეს. ამისთვის მე დამჭირდება თეფში. არ არწყიო რა. რატომ იყურებ? აა, გადი ბიჭო, იქით ჩემი აი ნახე რა ვქე ისე შემა? ორი სულ შეჭამე? ისე ჩავიტანე იხსნობოდი სიმაღლე საკეთია მაგას გიხსნი. ეხა არის სანამ კოკლი და დავასვენე ვერ გავხსენი ჰაერი. ეს რა გავიხსნე. დაგვეწ ერთი წამი ეხა, ე აჩიკო ერთ წუთი რა. ხუთი კერძი აქვს საჭმელი შეჩემა. დაგვრჩა დონატი და ერთი კვერცხი. დონატი? ბიჭო, რა გინდა შენ რა არ გაგინდა? არა, გავიგე მე რომ ჩვენ ეჭამე, ტვინი მოიწყდა, თუ დანებდით, დანებდით თუ არა და ჭამე მაშინ გელოდებით, მიდი რა ყლეზე მკიდე. რა გინდა, რა გინდა? რო დაგვეწევი, მერე ყლეზე მკიდე გავაგრძელოთ. მაჭმევთ ხოლმე და მერე უნდა დანებდე და 10 კერძი დაგრჩეს და რატო? საჭიროა, ყველი და წამი. ბიჭო, მაყურებელს მოგეზდა და ცოტა დავეშხე. ხო რა. რა ბიჭო. ბარკალი მან რა შეჭამ? შეჭამ? აუ შენ ხარ ეს მიაყოლე და მე. აი ამის გარდა ყველაფერს შევჭამ ვაფშე. გეხვეწ. არ შემიძლია, ყველაფერი იყო და დანებდი რა. აი. მიდი და ამოვწურო შეჩემა, აღარაფერი აღარ დაგვრჩება. ეს რო შეჭამე, ყველაფერი ნაჭამი გვაქვს ჩათვალე. აუ რა ვიცი მაო რა. რა შეჩემა ლიტრიანი კვერცხები სადა ნახეთ ვიყო რა. ჩემი დედამ რა პიცა რა რომელი გვაქვს ეხა პიცის მჭამი? ნუ ეხ შაქრერიყოს ამას აღთქვიფობ და გოგლი მოგლა შევჭამ. კაროჩე რაღაცა გაცვლა არ გინდა გაცვალოთ რა მაშინ. აღარაფერი აღარ გვაქვს რა რა გინდა კვერცხს არ შეჭამ შეჩემა რა. დახურე რა გეხვეწები რა. კვერცხს არ შეჭამ რა გინდა. ვინ აი ვიცი მინდა რომ შენ გაგიმარჯოს. ბიჭო რის სუნია? აი, მოდი პიცა უნდა და სხვა რას გავარტყავ? აუ ეს ხო. ფუ რაზე დავსუნე? ამიტომ ეს ჩვენი აა მაგის სუნი. ესეთი თამაში მართლა აღარ არ ყოფილა, ამოვწურეთ დაფა. მიდი. მე გაგიტყავ, რაც ეს თუ მე გაგიტყავ. შეიძლება შემაგებთ ის რომ მიდი ბოლო შენი. მე თუ აი მიდი შენი. სროლას აზრი აღარ აქვს, რაც მე რა აზრია, სულ შენზე გვიწევს. ორი ცალი პიცა დარჩა. ანუ ეხლა გიწევთ პიცა? დარჩა ორი პიცა დარჩა. ორი პიცა დარჩა, ერთი თქვენი, ერთი ჩვენი. არა, მაინც გავარტყავ რომ იყოს გარყვნული რა. თუ გინდა ეხლა ავიღოთ რაღაცა რომ მოვა ორივე. და დრო და შევჭამოთ რა, რაღაც 10 წუთი ავიღოთ და ესენი დავამთავროთ რაც დავრჩა. პირველი რჩება პირველი. დავაი. პირველი ვინ დაამთავრებს? ხო, დამთავრება დროზე რა ის არის. დრო დაიკიდე. პირველი იმიტომ რომ გიწევთ ბიჭო, მაგაზე არის ჩემი დედა ვატირე. რო რა შუაშია დრო დავიკიდოთ ეხლა ამხელა თუ ორივე მაგრამ აი რა, აი რამდენი ხანი? ორივე მუცებ თუ შევჭამეთ, დრო რამდენი? ერთი ტიშიც დაამატეთ და ეგ არის რა. ტვენც მოგებულები იქნენ ჩემი. რა გინდა? ომი გინდა? ომი გინდა, ომი გინდა, ომი მართლა დიდი ხანი შემოთავაზება რა. ეხა შემოვედი. აშკარად ვართ მოგებულები. ხო. იმენა მოგებულები ვართ, პონტი არ არის, იმდენი აქვს საჭმელი. ხო, ჭამო ყლეზე მკიდე. დავუცმოთ გამარჯვება. არა. ფუ რა არის, აი ხო მაინც მატყმევინა ჩემი. კაი, ეხა ებაზარი დანებდით, ცო აზრი არ დავნებდებით. მე პიროვნება აღარა ვარ ეს ზედა კაცი აზრი არა. ამის იგი სიშავია, ხო ეს ანუ აღარ არის ცნობიერი რა. ეს რო გემრიელად წამს ამ ქათამს. მე მწირი ვარ იმენა, ვერ დავნაყობ ჯერ. რა პატარა ყოფილა. ნუ ლაპარაკობს. ბიჭო, უფრო შეცხვევით, რწყევით წააგებთ და ჯობია სანამ არ წყვეთ მანამდე წააგ. ბიჭო, არა, მე ძმაო მივემხრობი აჩის და ძალიან მაგარი კაცია შენგან განსხვავებით რა. მაგრამ იმენა აი წესი აზევნული კარგი კაცია შენ. ყლე ბაზარი რა გაგაბოროტა. მოდი, ეს შევთანხმდით. გავიყოთ თანხა. ყლეზე მკიდი არა. ჭამობთ. დავაი, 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 დავაი. ვინც არ შეჭამოს იმის დედა. დავაი, კარგია, შენ დასავაზრებ. მაგრამ მე დონაძე ვიტყვი. დონაძე ვიტყვი ძმაო მარტო. შოკში არის ანუ უკვე. არა, ის შენ მეშინია იმიცი, მგონია რომ სახე აღარ აქვს. აიღებს და უბრალოდ წავა ფული. შეიძლება ერთი 20000 დამიჯდეს ყურნავი. არ მინდა რა, არ მინდა. ბიჭო, წუდა აქ რატომ მოვედი? ნო, ჩვენთან საუბარი გვინდა და მამენ. ჩვენი ცოცხალი ლეგენდების არხის აი ეგ არის ყველაზე ეგ 1000 ლარზე მეტი იყო ძმაო. კი ძმაო და მადლობა მოწვევისთვის. მაგ ეგ დანებდით ჩემო ძმაო. არა, არა, ღუმრობით, არა, ბუხრა. ბუხრა. ბუხრას რამდენი გაქვს მიზაცემი? არა, რამდენი? აი რა მადლობა. არა, რამდენი? რა მნიშვნელობა აქვს? 500? არა, ვერ მისცა. არა, ნო. ბუხრა არა შეჩემა ბუხრას მავს. არა, აღარ შემიძლია საჭო დაფარავს. არა, შეჩემა, რა საჭიროა? ნე. შენ არა. ნებდები? აუ ეჭველი ბიჭო ღაჯაობ ეხა მართლა ფულის გამო კი არა პროსტა. სო ფულის გამო ხო გაანებე თავი შეჩემა. მაგრა გამისწორდა მართლა მადლობა. პროსტა იმენა ცუდად პიროვნება არა ხო რა რა. დავ საეჭვოს დავაფარე. დედაც მაგას არა, ხო არა, ბუხრას ვარს მართლა თუ გაქვს საეჭვო დაფარა. არა ბიჭო მე არა, YouTube არხი დაფარავს, განა ჩვენ კი არ დავფარავთ. YouTube არხს აქვს თავისი ბიუჯეტი. არა, არა. თქვენ ვერ მოიგეთ ჩემი ყლე, მაგრამ ბუხრას ვარს მოიცა, ნახე, თამაშის წესი შეიცვალა ამ წამს. პირველი ადგილი იღებს 1000 ლარს, მეორე ადგილი იღებს 500 ლარს. სო. ეგ არის. მაგრამ ესენი ბუხრას გადაჩეხავენ ეს ყლეზე მოიპოვე ძმო. არა, აუ ბუხრა. არა, ნახე, ბუხრას იმ შემთხვევაში ვაძლევდი თუ 1000 მოვიგე. დავაი, გვიყვარ ხარ? მე იყოს რუკიას პატარა სახეზე ხარ შეცვლილი შეჩემა. სახეზე კი სული აღარ. მადლობა ძმებო. მართლა სახეზე ხარ. გასო რა თქვენთან. შენი ფოტო რომ მქონდეს რო შემოხვედი და ეხლა როგორი ხარ შენ აი ნარკომანები რო არიან ხოლმე ხო იცი ამერიკელის ფოტოებში კოკაინშიკები წლები რო რო აი იმენა აი ეგრე ხარ შენ. ორმა საათმა რამდენი ხარ? ამის ხარჯზე მორჩენა ორი საათი. მე შენზე ბევრად მეტი. ორი საათი გაუჩერებლად ვჭამდით შეჩემა. მე ორი საათი. ცოტა ამ გუთიდან მე ვჭამე, მაგრამ შეჩემა მე კალბასა გამომეკიდა. დიდი მადლობა. სად ვიწრომიალე, აი ძაღლ მადლობა დაწერეთ მეგობრებო, რამდენად სამართლიანად მოხდა გადაფასება. ვიდეო დალაიქეთ. კაროჩე მაგარ ხალხთან ვიყავით. აი ამათი არხი გამოიწერეთ. ცოცხალი ლეგენდები, როგორც ხედავთ, ცოცხალი ლეგენდები, რაც გამოდგნენ აქ, კი ხედავთ თქვენი, დაწერეთ კომენტარებში, ვინ მოიგო. აუ თავი არა მაქვს თორე. აუ კარგად გამოდგა ხო? ვინ მოიგო, დაწერეთ კომენტარებში თქვენი აზრი. მე მგონია რომ ნუ იმსახურებდნენ რამდენი რომ გაგვიქ მართლა ბოლოს არ მეგონა მეთქი შე აი ესე პირწაწმენდილი ფულის მონები თუ იყავით, აი რას იფიქრებდი შეჩემა ჩემზე. მეც არ მეგონა იპოთეკა რაღაცა ვაფშე პიროვნება ჩემში არა ბიჭო უკვე აი მივხვდი რომ მე თავს ხო არ იკრავს ეს ჩემ საეჭვო წავიდა აი ამას თუ გადაკრავ დამთავრების პონტში. წავედით..